განწყობა არის კარგი, გვიახლოვდება მეტად მნიშვნელოვანი ღონისძიება ოლიმპიური თამაშები, რითაც ემზადებით მთელი ქვეყანა ემზადებით ამისთვის. მსოფლიოს უძლიერეს სპორტსმენებს შეიკრებებიან პარიზში და შეეცდებიან ის ოქროს მედალი მოუტანონ თავიანთ ქვეყანას. გავდივართ ბოლოს წინა შეკრებას, ამის შემდეგ კიდევ იქნება დასკვნითი ეტაპი. გორში განწყობა ისევ და ის როგორც წეგანაგოში არის კარგი, არიან სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები, სხვადასხვა ქვეყნის ლიცენზიადი სპორტსმენები ჩამოსული და ერთად გავდივართ ამ წყვეტანას. ყველაფერი მიდის გეგმის მიხედვით. რა თქმა უნდა, არის პატარ-პატარა პრობლემები, ეს ჭიდაობა, პატარა ტრამვები არის, მაგრამ იმედია, რომ ეს ტრამვები ხელს არ შეგვიშლის, იმისათვის, რომ ჩვენ შესაძლებლობა გამოავლინოთ პარიზის ოლიმპიურ თამაშებზე. რაც შეეხება ოლიმპიურ თამაშებს, მსოფლიოს უძლიერესი სპორტსმენები შეიკრიბნენ, კონკურენცია იქნება ძალიან დიდი. თითოეულ წონაში 8 სპორტსმენი იქნება განთესილი, 8 კიდე სკენჩის ხით იქნება დამატებული. რაც შეეხება ამ ძიმე წონას, ყველა ბევრმა ვინც შემადგენელი არის, ვიცით ვინები არიან ჩვენი უშუალო კონკურენტები: ირანელი, ამერიკელი, თურქი, ასევე ერთ-ერთი წარმომადგენელი და ერთ-ერთი გასაწევი ძალა არის აზერბაიჯანის სახელით მოასპარეზე ქართველი სპორტსმენი გიორგი მაშვილიშვილი. იმედი გვაქვს, რომ ჩვენი სპორტსმენი ყველაფერს გავაკეთებთ, ჩვენ რომ ღირსეულად წავდგეთ პარიზის ოლიმპიურ თამაშებზე. რაც შეეხება 97 კილოგრამის კატეგორიაზე, გივიც ასევე უკვე მოქმედი ევროპის ჩემპიონია, ორგის ევროპის ჩემპიონია, სოფლიოს პრიზიორია, გვაქვს მისი იმედი, რომ ის შეძლებს თავის მაქსიმუმის გამოვლენებას. ასევე 86 კილოგრამის კატეგორიაში ვლადიმერი გამყრელიძე ახალგაზრდა ენერგიით სავსე სპორტსმენი, რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ წარმატებას მიაღწიოს თამაშებზე. და 75 კილოგრამის კატეგორიაში ჩვენი ესე ვთქვათ სენსაციის მომხდენი გოდერი ზებისაშვილი და იმედი გვაქვს, რომ ის ასევე სენსაციას მოახდენს და შეძლებს თავის მაქსიმუმის გამოვლენებას პარიზის ოლიმპიურ თამაშებზე. ვინც ფსიქოლოგიურად მზად შეხვდება, ვინც გადალახავს აი ამ ყველა ემოციას და ვინც აიჯებს თავის თავში, ის გახდება ჩემპიონი. იქ შეიძლება სპორტსმენს ბევრი ქვა ეს დავარჩევი, მაგრამ აი ფსიქოლოგიური მომენტი არის ის, რომ თუ იქ მან ვერ შეძლო მაგის რეალიზება, იქ ეს არაფერი. ამიტომ ფსიქოლოგია მთავარი ოლიმპიურ თამაშებზე. სოფლოს რაც ხანა ერთად აქვს, სოფლოს ჩემპიონატს, ოლიმპიადა, ეს არის ფსიქოლოგიის ჩედილი და ასე რომ ჩვენ ამაზე ვმუშაობთ და იმედი გვაქვს, რომ ეს შრომა თავის ნაყოფს გამოიღებს. ჩვენ ვიმუშავეთ ტოკიოს ოლიმპიურ თამაშების მერე. ამისთვის ჰქონდა ჩვენ 3 წელი. მოგეხსენებათ, რომ ტოკიო იყო 21-ში, ახლა უკვე 24-ში, 3 წელი წადი იყო ამისთვის სამუშაო ტოკიოდან. ტოკიოდან ჩვენ მარტო ერთი სპორტსმენი ვიყავთ, გენო პეტრიაშვილი, დანარჩენი სამი არის ახალბედა, რომელიც პირველად იღებენ ამ რანგის ღონისძიებაზე მონაწილეობას. და ძალიან საციხარულოა, რომ თაობათაც მოხდა და ახლა ყავს უკვე ახალი გუნდი, ლიუს გენო. ამ ეტაპზე ახლა ჩვენ რაც გენოს ჰქონდა, ის გვინდა შეცდომა დავარქვათ, გვინდა ის რაღაც დავარქვათ, ჩვენ მაგაზე ვიმუშავეთ ყოველდღე, ყოველდღიურად. დღეში ორჯერად ვარჩევზე მიდის ამ თემაზე საუბარი, აი ამ ამოსწორებაზე, რათა გენომ ის რაც თითოეულ ჩვენთან განისოცნება, რაც თვითონ გენოს ოცნება და ჩვენი ოცნება, ის რომ შევძლოთ პარიზის ოლიმპიურ თამაშებზე. ამისათვის ჩვენ ყველაფერი გავიარეთ და ყოველდღიურად ამისთვის ვმუშაობთ. და იმედი მაქვს, რომ ჩვენი სპორტსმენები, ახალგაზრდა სპორტსმენები, რომლებიც გივი მაჭარაშვილი, ვლადიმერ გამყრელიძე, რომელიც რამდენიმე თუნდაც შარშან ჯერ კიდე ახალგაზრდებში იღებდა მონაწილეობას, დღეს უკვე უნდა დაიცვას ჩვენი ქვეყნის ღირსება, უნდა დაიცვას პარიზში უკვე. ასევე გოდერი ზებისაშვილი, ახალგაზრდა სპორტსმენი, ახალ პირველად იღებს მონაწილეობას ასეთ რანგის ღონისძიებაზე. ძალიან საციხარულოა ეს თაობათა ცვლა, ესე რომ მოხდა, გუნდი შეიძლება ახალი ახალგაზრდა ენერგიულ სპორტსმენებით და იმედი მაქვს, რომ ყველაფერს გავაკეთებთ ჩვენი ქვეყნისთვის. იმედი მაქვს ამისთვის. საციხარულოა ის ფაქტი, რომ შევძელით იმდენი, რომ ამ შეკრებაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ შეკრიბეთ ევროპის ძლიერი სპორტსმენები, ასე ჩამოსულებიან სომხეთის, ასევე არიან პოლონეთის სპორტსმენები, ასევე მოლდავეთის, ასევე სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები, რომლებთან ერთადაც გავდივართ ჩვენ ერთობლივ შეკრებას. ასევე თუ დავაკვირდით, არიან ასევე ნორვეგიიდან გოგონა, რომელიც უკვე წლებია ჩვენთან და ვარჯიშობს, მისი მწვრთნელი არის ჩვენი აღზრდილი ზურაბ იაკობიშვილი, მსოფლიოს ჩემპიონი, ასევე ლიცენზიანტი, რომელიც ასევე პარიზში მიიღებს მონაწილეობას, ასევე მოლდოველი მსოფლიოს ჩემპიონი გოგონა, ასევე ისიც პარიზში შეეცდება ოქროს მოპოვებას თავისი ქვეყნისთვის. ასე რომ სასიამოვნო გარემოა, კარგი აურა და იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი კარგად ჩაივლის. ნახოთ, დავილოთ მოვლენებს. ჩვენ გადივართ საქართველოს ნაკრებთან ვარჯიშებს, გავიარეთ ფიზიკური ვარჯიშები, მივიღეთ მონაწილეობა საერთაშორისო შეჯიბრებებზე, ახლა გადადივართ ტექნიკურ მხარეზე მუშაობას. ოლიმპიადისთვის ვიმედოვნებ, რომ ჩემი მოსწავლე აიღებს ოქროს მედალს. ვიყავი რიო-დე-ჟანეიროში ოლიმპიურ თამაშებზე და უკვე ჩემთვის ნაცნობია ეს ყველა სიტუაცია.
და შევეცდები ახლა რომ მან აიღოს ოქროს მედალი. ასევე საქართველოს ნაკრებზე ვიტყვი რომ შეუძლია გენო პეტრიაშვილს, გივი მაჭარაშვილს, კიდე 65 კილოში ძებისაშვილს აიღონ მაქსიმუმი ოქროს მედალი. ეს ჭიდაობაა და ვერ განსაზღვრავ რომ რა როგორ იქნება, ვინ როგორ მოინდომებს, როგორ იქნება იმ დღის ის მზად, ის დაიმსახურებს მაქსიმუმს და ოქროს მედალს. გაქვთ დაახლოებით ერთი თვე. ყველაფერი მიდის ნორმალურად, დამაკმაყოფილებლად. ერთი შეკრება ჰქონდა ფიზიკური, ამის წინ ჰქონდა შერეული. და ამის შემდეგ კიდე ერთი შეკრება ქრჩება და მოკლედ იმედია რომ მზად ვიქნებით ოლიმპიური თამაშებისთვის, შეხვდებით კარგ ფორმაში. ყველაფერი მიდის ნორმალურად, ფსიქოლოგიაც, ფიზიკური მომზადებას, ტექნიკური მხარეც. ყველაფერი მიდის კარგად, ნორმალურად, დანარჩენს გვაჩვენებს ხალიჩა და ოლიმპიური თამაშები. ბადეები მეტნაკლებად უკვე ვიცით, ვის აით არის, მაგრამ ზუსტად არ ვიცით ჯერ ბოლომდე. დიდი მნიშვნელობაც არ ენიჭება ხოლმე ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ეს არის ჭიდაობა, ყველა სპორტსმენი, ყველა კონკურენტი არის შესაფასებელი, ყველასთან აუცილებელია მაქსიმალური განწყობა და მომზადება და მოკლედ მაგას მნიშვნელობა არ აქვს, ვინ იქნება, მთავარია ვიყოთ კარგ ფორმაში და ყველას თანაბარი განწყობით და მომზადებით უნდა ვეჭიდაოთ. წინას არ მიყვარს ლაპარაკი, ჩვენ გუნდში ძალიან მაგარი ახალგაზრდა ბიჭები არიან, ლადოც, გოზერძიც, გივიც, უკვე გივი უკვე დიდი მოჭიდავეა. სამივეს აქვს შანსი რომ მიაღწიონ ძალიან მაგარ წარმატებას. ოთხივეს გვაქვს უბრალოდ და ჩვენ გუნდს და მთლიანად ქართულ დელეგაციას და ქართულ ნაკრებს უსურებს წარმატებებს, გამარჯვებებს და ძალიან ბევრ ოქროებს. მზადება მიდის გორში, დასკვნითი წინა შეკრება გვაქვს. მზადება მიდის კარგად, საერთაშორისო შეკრება გვაქვს. ევროპის ქვეყნები ძალიან ბევრი არიან ჩამოსულები და კონკურენციაში მიდის მზადება. ამის შემდეგ ერთი შეკრება გაგრჩება დასკვნითი და რავი, ვიმედოვნებთ რომ ყველანი ბიჭები ოპტიმალურ ფორმაში ვიქნებით და 100%-ით ვეცდებით რომ ჩვენი ქვეყანა ვასახელოთ. 4 წონ კატეგორიაში გამოდივართ თავისუფლების მოჭიდავეები. ბიჭები იდეალურ ფორმაში არიან. ჩვენი გუნდის ლიდერი იდეალურ ფორმაშია, ენო პეტრიაშვილი. მე ვთვლობ რომ ფორმაში ვიყო ოლიმპიადისთვის, იქამდე დაახლოებით 1 თვეა დარჩენილი. ჯერ ოპტიმალურ ფორმაში არა ვართ, მაგრამ ბოლოში ვეცდებით რომ პიკში ვიყოთ უკვე. კონკურენცია სად შეეხება? ძირითადი კონკურენტები აქ არიან ჩემი, ერთად ვემზადებით. ასევე არის რამოდენიმე ქვეყანა რომელიც საკმაოდ ძალიან ძლიერები არიან და ვესტები ჩემი 100%-ი დავდო და მნიშვნელობა არ აქვს ოლიმპიადაზე ჩემი აზრით ისე ჭიდავები და თავარი უნდა არის ოქროს მედალი და ვემზადებით ოქროს მედალისთვის. სიმართლე გითხრათ, ჩემი აზრით ოლიმპიადაზე მნიშვნელობა არ აქვს, ვის შეხვდები, ვის არ შეხვდები, იმიტომ რომ ყველა მოდის იქ მოსაგებად. ოლიმპიადა ისეთი ტურნირია, ისეთი შეჯიბრია, რომ ყველა ქვეყნის მონაწილე ოპტიმალურ ფორმაშია და ჩემი აზრით იქ მნიშვნელობა არ აქვს, იქ დაბალი დონის ქვეყანას ხვდები თუ მაღალი დონის ქვეყანას, ყველა ერთნაირად შემოდის საჭიდაოდ იქ და ყველა იძახის, რომ ფსიქოლოგიური ტურნირია ოლიმპიადა. მე არ მემიღია მონაწილეობა არაზოს, მაგრამ ბიჭებს რო ვეკითხები, ყველა ამას იძახის და ნახოთ, ვიბზოლოთ რა პრობლემაა. ვემზადებით ოლიმპიურ თამაშებისთვის, შეკრებას გავდივართ ქალაქ გორში. ბიჭები ვართ მაქსიმალურად გადადებული იმისთვის, რომ ოლიმპიურ თამაშებზე ღირსეულად წავდგეთ და უმაღლესი სინჯის მედლები ჩამოვიტანოთ. ჩვენ ერთად ემზადება სომხეთის გუნდი, მოლდოველების გუნდი და ეს საერთო შეკრება წაგვადგება იმედიანი და მაქსიმალურად გამოავლენთ ჩვენ შესაძლებლობებს ოლიმპიურ თამაშებზე. მე მონაწილეობ 65 კილოგრამ წონით კატეგორიაში. წელს დებიუტი მქონდა, საქართველოს ჩემპიონატი მოვიგე, ევროპის ჩემპიონატზე სულ ცოტა დამაკლდა რომ მედალი მომეპოვებინა, მაგრამ სალიცენზიო ტურნირზე შევძელი და მოიპოვე ოლიმპიური ლიცენზიის საგზური და შევეცდები ოლიმპიურ თამაშებზე ყველაფერი გავაკეთო იმისთვის, რომ ჩემს ქვეყანას მოუტანო უმაღლესი სინჯის მედალი. დიდი სურვილი მაქვს, რომ ამ ოლიმპიურ თამაშებში მივიღო მონაწილეობა და დავწერო ისტორია და გავხდე ოქროს მფლობელი.
ამისათვის ჩვენი სპორტსმენები, ჩვენი დელეგაცია და ჩვენი ფედერაცია ყველაფერს აკეთებს, რომ ჩვენ მაქსიმალურ შედეგს მივახციოთ. ამ დროისთვის მოყვებით გორში, ყველა მზადებას გავდივართ ოპტიმალურად და ვეცდებით ყველანაირად, რომ მივახციოთ სასურველ შედეგს. დაგვრჩა ერთი შეკრება და ამის შემდეგ გავემგზავრებით უკვე პარიზში და წარუდგებით ოლიმპიურ თამაშებზე. ვიმედოვნებ, რომ ეს თამაშები იქნება ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული, რადგან ამ დროის მანძილზე ძალიან კარგად ვიმზადებით და მინდა, რომ ეს შრომა ბოლომდე დამიფასდეს. და ამ თამაშების უკან დგას ძალიან დიდი შედეგი, ძალიან დიდი ვარჯიშები და მინდა, რომ ეს ყველაფერი დაფასდეს. რაც შეეხება ჩვენს მზადების პერიოდს, ჩვენ თითქმის მთელი ეს წელიწადი ვემზადებით ამ ოლიმპიური თამაშებისთვის და ღმერთის წყალობით ყველაფერი იქნება ისე, როგორც ჩვენ გვაქვს დაგეგმილი და იქიდან მინიმუმ მედლის გარეშე მაინც არ დაბრუნდებით. ჩვენ თავისუფალი მოჭიდავეთა ნაკრები წარდგებით 4 ფალავნით და აქედან 3 დებიუტი გვაქვს, როგორც მოგესალმებით გენო პედრიაშვილი უკვე მესამედ იღებს მონაწილეობას და მისი გამოცდილებიდან გამომდინარე ვიცით, რომ ეს ოლიმპიური თამაშები არის სიურპრიზებით აღსავსე და იმედია, რომ ეს ჩვენი ოლიმპიური თამაშები ჩვენთვის სიურპრიზი იქნება და კარგად დამთავრდება და ამისთვის ჩვენ მზად ვართ და იმისთვის მართლა ყველაფერი გვაქვს გაკეთებული, რომ ჩვენ მაქსიმუმს ვიახციოთ. ქართულ გულშემატკივარს იმას პირდები, რომ ჩვენ იქ წავალთ და დავიხარჯებით მაქსიმალურად რა და ეს სპორტია არავინ არ იცის როგორ მოხდება, თუმცა ჩვენ ვეცდებით ყველანაირად მაქსიმალურად, რომ უმაღლესი სინჯის არისხის მედალი ჩამოვიტანოთ პარიზიდან. პირველ რიგში მინდა და საქართველოს ეროვნულ ნაკრებს გიაიან თბერიძეს ხელმძღვანელობით წარმატება უსურვო ოლიმპიურ თამაშებზე. მომზადების ეტაპი, მე ვფიქრობ, რომ ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, მრავალწლიან გამოცდილებიდან გამომდინარე, არის საუკეთესო. ის, რომ ქართული ჭიდაობის სკოლა არის უძლიერესი მსოფლიოში, ეს იმის დასტურია, რომ დღეს რამოდენიმე ნაკრები ევროპის და მსოფლიოს აქ იმყოფება და ერთობლივ ზბორ შეკრებებს გადის. და მე მინდა და წვრთნელებს, რომლებიც ასე თქვა თავდაუზოგავად შრომობდნენ მთელი ამ წლების განმავლობაში ოლიმპიური თამაშების მომზადების ეტაპისთვის, ფიქრობ, რომ ყველას თითეულ მათგანს მადლობა მინდა უთხრა. მადლობა იმისათვის, რომ მაქვს საშუალება, რომ ჩემი გამოცდილება დაკვირვებიდან გამომდინარე ანალიზის გავუკეთო და ბიჭებს, ეროვნულ ნაკრების წევრებს რაღაც ჩემი გამოცდილება გაუზიარო. იმინდა თუნდაც, იმიტომ რომ მე თუნდაც ის, რომ აქ ვარ, მათ გვერდზე ვარ, ეს უკვე ძალიან დიდი სტიმულია, ერთობლივი და ასე ვთქვათ მზადება. და რა შეეხება თამასას, რომელიც ალბათ მთლიანად თელმა სპორტმა დღევანდელი პოლიტიკური ასე ვთქვათ შეხედულებებიდან გამომდინარე არის მაქსიმუმი თამასა აწეული და ეს რა თქმა უნდა ჩვენი ფეხბურთელების ეროვნული ნაკრების ძალიან დიდი დამსახურება, მაგრამ ამასთანავე ჩვენი ფეხბურთელებისთვის დიდი ზალა იყო, თუნდაც მოჭიდავეების, ძიუდოისტების, ყველა და ძალოსნების ის დიდი გამარჯვებები, რომლებმაც მისცა შეგრძნება იმას, რომ ქართველებს შეგვიძლია უმაღლეს დონეზე ბრძოლა. ასე რომ თამასა უმაღლესია და თითოეული აი ბრძოლით მოპოვებული ლიცენზია, მე ვფიქრობ, რომ გამარჯვებისთვის არის გამიზნული. ასე რომ მინდა კიდევ ერთხელ თქვენ გულშემატკივრებს ყველას ერთობლივი გულშემატკივრობით კიდევ ერთხელ დავწუნდე ჩვენ რამოდენიმე დღეების წინ, რომ ქართული გენის გაერთიანებით ყველაფერი შესაძლებელია და შესაძლებელია, რომ კიდევ ერთხელ გავიხაროთ და მრავალჯერ გავიხაროთ ჩვენი ერთობით. და კიდევ მინდა ხაზი გაუსვას იმას, რომ სპორტი იყო პოლიტიკა გაერთიანების და ეს ასე დარჩება მთელი ცხოვრება, სანამ საქართველოს სახელმწიფო იარსებებს.